ახალგაზრდა ადვოკატები ეხმაურება გაზეთ ასავალ-დასავალის ჟურნალისტის და პაატა დავით აია რაღა იყო. მითხარით. როგორ? ჩვენ კი. კარგით. მაშინ სრულად დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას. არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები ეხმაურება გაზეთ ასავალ-დასავალის ჟურნალისტის ზაზა დავითაიას ცემის ფაქტს და შემთხვევას თავისუფალ მედიაზე ზეწოლის ფაქტად აფასებს. ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ საქართველოში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება კონსტიტუციური გარანტიებით არის დაცული და თავისუფალ ჟურნალისტზე თავდასხმა, რომლის მოტივიც პიროვნების პროფესიული საქმიანობაში ჩარევა, ცალსახად კანონსაწინააღმდეგო ქმედება. ჟურნალისტის ცემის ფაქტი არ ემსახურება საქართველოში დემოკრატიული პრინციპების დაცვას, პლურალიზმს და განსხვავებული აზრის მიმართ პატივისცემას. შესაძლებელია რომელიმე ჟურნალისტი გამოცემა ან სარედაქციო პოლიტიკა მიუღებელი იყოს, მაგრამ საზოგადოებამ და სამოქალაქო ჯგუფებმა პატივი უნდა სცეს დამოუკიდებელი მედიის საქმიანობას, საჯარო კრიტიკას მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ და ჟურნალისტის უფლებას გააშუქოს, მიიღოს ინფორმაცია და გააშუქოს ის ფაქტები და მოვლენები, რომელიც მისთვის ჟურნალისტური საქმიანობის პროდუქტს წარმოადგენს. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ საქართველოში პირველად მოხდა შემთხვევა, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ჟურნალისტის ცემეს აღნიშნული ფაქტი მიუთითებს საშიშ ტენდენციაზე, როდესაც სამოქალაქო სექტორი ცდება საკუთარი როლის განხორციელებას და ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის ნაცვლად ადგილი აქვს ანგარიშწორების ნიშნებს, რაც საზოგადოებრივ უსაფრთხოებას გამოწვევის წინაშე აყენებს. ორგანიზაცია ცალსახად მიუთითებს, რომ რაც გუშინ მოხდა, დაუშვებელია სახელმწიფოს ვალია ჟურნალისტზე და ნებისმიერი მოქალაქის უსაფრთხოებაზე ყისიერი რეაგირება მოახდინოს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ ის მდგომარეობა, როდესაც დღეს ქვეყანაში თავისუფალი ჟურნალისტიკა და თავისუფალი მედიის ხარისხი გაცილებით მაღალია, ვიდრე ეს იყო წლების განმავლობაში და საზოგადოების მთავარი მონოპოლარი, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ საზოგადოებამ მიიღო, სწორედ ხარისხობრივად გაზრდილი თავისუფალი მედიაა საქართველოში. ჩვენ ალბათ არ უნდა დავივიწყოთ ის მდგომარეობა, თუ რა მდგომარეობაც იყო მთელი პერიოდის მანძილზე. გულისხმობ 2007 წლის 7 ნოემბრის ტელეკომპანია იმედის დარბევის ფაქტს, ფოტორეპორტიორების საქმეს და სხვა მსგავს შემთხვევებს, როდესაც ჟურნალისტის საქმიანობაში ჩარევის საუკეთესო შემთხვევებს წარმოადგენდა. ეს ბოლო შემთხვევა კი მიუთითებს იმას, რომ გაცილებით სხვა ტენდენციებთან გვაქვს საქმე. არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ თავისუფალ მედიაზე ასეთი ფორმით შეტევა და აგრესიის განხორციელება ყოვლად დაუშვებელია და შესაბამისად, როგორც ჩანს, ეს ემსახურება და ჩანს, რომ ემსახურება პიროვნული დაპირისპირების ნიშნებს, თუმცა ამ პროცესში ცხადია, ზარალდება თავისუფალი მედია, თავისუფალი ჟურნალისტი, რომელიც საზოგადოებას აწვდის ინფორმაციას, რომელიც მის ხელთ არის ცნობილი და რაოდენ კრიტიკული არ უნდა იყოს ჟურნალისტის შეხედულებები, რაოდენ მიუღებელიც არ უნდა იყოს დამოუკიდებელი გამოცემის სარედაქციო პოლიტიკა, ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ პატივის ვცეთ პლურალიზმს, გამოხატვის თავისუფლებას, სიტყვის თავისუფლებას და სახელმწიფოს პირდაპირ ვალდებულება დაიცვას ეს კონსტიტუციურად გარანტირებული უფლებები. გარდა ამისა, მე მინდა შეგახსენოთ, როდესაც ორგანიზაცია ხაზგასმით ამბობს, რომ საქართველოში გაცილებით დამოუკიდებელია მედიის საქმიანობის ხარისხი, ბოლო გამოხმაურება, ბოლო სტატისტიკური მონაცემი, როდესაც
საქართველო აღმოსავლეთ ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ჩარჩოში ამ ქვეყნების ჩამონათვალში მედიის თავისუფლების ხარისხით პირველ ადგილს იმსახურებს. რას ემსახურებოდა გუშინდელი ინციდენტი, ეს ალბათ პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასებების ნაწილი უნდა გახდეს. ჩვენ კი ცალსახად სამართლებრივ შეფასებას ვაკეთებთ და ვგმობთ მომხდარ ფაქტს, თუმცა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, სადაც ყოფილი ხელისუფლება დამარცხდა და ამ უმრჩეველმა საზოგადოებამ უარი უთხრა აი ამ მათ შორის მედიის თავისუფლების შეზღუდვის ფაქტებს, ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია დავინახოთ ბმა 2 წლის შემდგომ მოვლენასთან მიმართებით, როდესაც ეს თარიღი 2014 წლის 1 ოქტომბერი თავისუფალი ჟურნალისტის ცემის ფაქტით აღინიშნა. ეს ყოვლად დაუშვებელია და თუ ვინმე სურს რომ წარმოაჩინოს შემთხვევა თავისუფალი მედია კვლავ არ არის თავისუფალი ამ ქვეყანაში, ეს მცდელობები სტატისტიკურად და სხვადასხვა ფაქტობრივი გარემოებებით უკვე დადასტურებულია, მათ შორის თუნდაც იმედის ფაქტთან დაკავშირებით იმედი დაიბრუნა თავისმა კანონიერ მფლობელმა, რაც შეუძლებელი იქნებოდა წინა წლების შემთხვევაში, წინა წლების დროს მხოლოდ მიმდინარეობდა სასამართლო დავა და მას დასასრული არ ჰქონდა. შესაბამისად, ჩვენ ბევრი ფაქტის მოხმობა ძალიან ცუდ ასოციაციებთან და მძიმე კადრებთან მიგვიყვანს, მაგრამ ფაქტია, რომ გუშინდელი შემთხვევა ფაქტია, რომ უსიამოვნო თქვათ გარემოებასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ასეთი რამ საქართველოში ჯერ არ მომხდარა. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს იერიში მიეტანათ და ეცემათ თავისუფალი ჟურნალისტი, თავისუფალი მედიის წარმომადგენელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაუდენ მისაღებიან მიუღებელი არ უნდა ყოფილიყო ამ ჟურნალისტის თუ ამ მედია გამოცემის სარედაქციო პოლიტიკა. ჩვენ ხო ვაშენებთ საზოგადოებას, როდესაც დამოუკიდებელი მედია არის არბიტრი, ის არის საჯარო კრიტიკის მთავარი თქვათ მონაწილე და ჟურნალისტის მთავარი პასუხისმგებლობაა საზოგადოებას მიაწოდოს ფაქტები, მოვლენები და თავისი აზრი გამოხატვის თავისუფლებით დაცული ქონდეს. თუ ჩვენ ამ წითელ ხაზებს გადავკვეთ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მივიჩნევთ, რომ მაშინ ტენდენციები და მიმართულებები ამ ქვეყანაში სულ სხვა კუთხით მიმდინარეობს, რაც ჩვენთვის, როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისთვის მიუღებელი და დაუშვებელია. და კიდევ ერთხელ ბოლოს თქვენ ყურადღებას შევაჩერებ იმ გარემოებაზეც, თუ მნიშვნელოვანია ეს ერთი შემთხვევა განზოგადდეს და სოლიდარული აღმოჩნდეს ამ ფაქტის მიმართ, როგორც არასამთავრობო სექტორი, ასევე ჟურნალისტური კორპუსი, იმიტომ რომ თუ ჩვენ დაუშვით ასეთი პრეცედენტი, ვფიქრობ, რომ პრეცედენტები კვლავაც იქნება, ყველას, მათ შორის სახელმწიფოსაც მოუწოდებთ დაიცვას კანონი და შესაბამისი რეაგირება მოახდინოს გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით, რომელიც თავისუფალი ჟურნალისტის ცემის ფაქტით აღინიშნა. ეს არის ჩვენი შეფასება. დიახ. ძანეთ. მნიშვნელოვანია ეგ შეკითხვა, მიუხედავად იმისა, რომ მძიმეა კადრები ჟურნალისტის ცემის ფაქტთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს შესაბამისად სამართალდამცავ ორგანოებს აქვთ ვალდებულება, რა კანონის ჩარჩოში, კანონის წესით მოახდინოს რეაგირება, ქონდა თუ არა გადაცდომას ადგილი, ამის თაობაზე ორგანიზაცია კაფეო პოზიციას ვერ გამოხატავს, ბუნებრივია გავრცელდა ინფორმაცია, რომელიც ძალის გადამეტებასთან
იყო დაკავშირებული, თუმცა ეს ინფორმაცია ცალმხრივია, ჯერჯერობით ეს ინფორმაცია არ დადასტურებულა, იყო საუბარი მედიით გავრცელდა და შემდგომ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა გააკეთა განმარტება, რომ პოლიციას ელექტროშოკი არ გამოუყენებია, ამის თაობაზეც იყო საუბარი, ამიტომ როდესაც არსებობს ცალმხრივი ინფორმაცია, შეუძლებელია სამართლებრივი კვალიფიკაცია მივცეთ იმ შემთხვევას, რომელიც კონკრეტული მტკიცებულებებით არ იქნებოდა გაჯერებული. ამასთან დაკავშირებით ცალსახად პასუხი შეუძლებელია, ბუნებრივია გამოძიება გაგრძელდება, აქ არ არის მხოლოდ საპოლიციო უფლებამოსილების საკითხი, თქვენ იცით რომ ადამიანი უდანაშაულოდ ითვლება, ვიდრე მისი დანაშაული არ დამტკიცდება, შესაბამისად ახლა ჯერი სასამართლოზეა, დამოუკიდებელმა მართლმსაჯულებამ უნდა შეძლოს თავისი პრინციპების დაცვა, შეჯიბრითობის, თანასწორუფლებიანობის და ამ პროცესში ჩვენ დავინახავთ, მოხდა თუ არა პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტება, რა შემთხვევასთან იყო დაკავშირებული გუშინდელი ინციდენტი, მოხდა თუ არა კანონის დარღვევა თავისუფალი ზონის წარმომადგენლების მხრიდან, ეს ყველაფერი ერთია ბრალდების მხარე, მეორეა დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, რომელმაც უნდა შეაფასოს. ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი ორგანიზაცია, თითოეული ფაქტი ემოციის გარეშე უნდა შევაფასოთ, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხებს, ამ ინციდენტს, ამ შემთხვევას მიეცეს სამართლებრივი კვალიფიკაცია. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, ის რაც არასამთავრობო ორგანიზაციამ, თავისუფალმა ზონამ, გუშინ თავისუფალი ჟურნალისტის ცემის ფაქტით მოახდინა, ეს არის ყოვლად მიუღებელი თავისუფალი საზოგადოებისთვის და ასეთ საზოგადოებას არც ვარდების რევოლუციის შემდგომ ვაშენებდით და არც 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდგომ გვინდა რომ გვქონდეს. ამიტომ ცალსახაა ეს პოზიცია და ვფიქრობ, რომ მე არ ვიცი, თვალი არ მიმიდევნებია, თუმცა ალბათ ეს ორგანიზაცია უნდა გაემიჯნოს ამ ფაქტს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში დადასტურებულია არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ჟურნალისტის ცემის ფაქტი. ეს ზიანს აყენებს როგორც სამოქალაქო სექტორს, ისე საზოგადოებას და არ ემსახურება საზოგადოებრივი უსაფრთხოების საკითხებს. ეს არ შედის საქართველოს ინტერესებში და არ შედის არც ერთი საქართველოს მოქალაქის ინტერესში. ჩვენ მთავარი ამოცანაა, რომ კანონის უზენაესობა იყოს დაცული, როგორც მომხდარ ინციდენტთან მიმართებით, ასევე კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით, თუკი ამ ფაქტებში რომელიმე მხარის მონაწილეობით გადაცდომას ჰქონდა ადგილი. მადლობთ. შესაძლებელია ასავალ-დასავალი ან კონკრეტული აღნიშნული ჟურნალისტი არ არის ამ მედია ჯგუფის წევრი, მაგრამ საქართველოში სცემეს ჟურნალისტი და თუკი ჩვენ გამოხმაურებას არ გავაკეთებთ, რომ მედიის წარმომადგენელი ვიყო, გამოხმაურებას, სარედაქციო პოზიციას არ დავაფიქსირებთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაშინ ნიშნავს, რომ ჩვენ ამ ჟურნალისტის და ამ კონკრეტული გამოცემის სარედაქციო პოლიტიკას კაფიოდ არ ვიზიარებთ. ამიტომ მისაღებად მივიჩნევდით ამ ჟურნალისტის ცემას, მაშინ ასე დაისმის საკითხი. მაშინ ჩვენ არ ვაშენებთ პლურალისტურ საზოგადოებას და დემოკრატია მხოლოდ სიტყვის მასალად მიგვაჩნია. ჟურნალისტის ცემეს ის არ არის ახალბედა მედიაში, მას იცნობს ჟურნალისტური წრე და სცემეს მისი განსხვავებული ჟურნალისტური პოზიციის გამო. და უკაცრავად დამოუკიდებელი მედია სად არის? პოზიცია არ გააჩნია? თუ კონკრეტული ინტერესებიდან გამომდინარე არის ფორმულირებული, რომელი შემთხვევის მიმართ უნდა იყოს გამოხმაურება, დაგმობა თუ შეშფოთება, თუ რომელი მოვლენის მიმართ არა. მე ასეთ საზოგადოებას ვერ მივესალმები, ჟურნალისტურ საზოგადოებას გულისხმობ. მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვექნება ერთიანი პოზიცია, მათ შორის სამოქალაქო სექტორს და ჟურნალისტური კორპუსი ამ სექტორის მთავარი ნაწილია, ჩვენი უფლებების დაცვისთვის მომავალშიც ერთად დავდგებით. ეს არის ჩემი ცალსახა სამოქალაქო პოზიცია ამ ფაქტთან დაკავშირებით. სამწუხაროდ დღემდე
არც ერთ მედია გამოცემას ახალ ვითარებაში 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდგომ გულისხმობ, როდესაც ჟურნალისტის ცემის ფაქტი პირველი შემთხვევა ჯერ გამხმაურება არ მოუმზადებია. მადლობა.